სანაი ასეთერი. გამოეთიშება თუ არა მეტალურგი ეროვნულ ჩემპიონატს. რუსთავის საფეხბურთო კლუბი დაშლის ვარზია. მეტალურგი უმაღლესი ლიგის ერთადერთი კლუბია, რომელმაც სალიცენზიო დოკუმენტაცია ვერ წარადგინა. ჯარში ჩაბარებული ტაბლო, უხელფასობა და დაუსრულებელი უმძიმესი პრობლემები გუნდში. რაში და დაპირისპირებაა კლუბში და ვინ გადაიხდის 8 მილიონიან დავალიანებას? მეტალურგის მომავალი, გენერალური დირექტორი კახა მენტეშაშვილი და კლუბის ფეხბურთელები სანაი ასეთებში. 19 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე.